ყველაფერი კარგად იქნება. აუ, წავიდა. დედა, დედა, დედა. მე მინდა რომ ნახო ხანჯალი თუ რა ქვია იმას. ხო წები. Can I see the sword? აა, ნახე შე. დედა, დედა, დედა. დედა წარმოუდგენელია. აა, რასაპირე, გაიმეორე? არა, ვაპირებდი, მაგრამ კბილებით ეჭირათ ერთმანეთს. აი, კბილებით მიჭირავსო ხვარი ნატყვა. და ძმები არიან და როგორ კბილებით გააქვთ ერთმანეთს? არა, თან როგორი ნომერი იყო, იცი? აი კიდე რომ ვერ გძნობთ რა დატვირთვაზე მიდიოდნენ, ეს იყო კოლოსალური დატვირთვა, ფანტასტიკური სამუშაოს აკეთებდა. ხო. სიკტო სიცოცხლის ზღვარი არის ჩაულებული. ეს მე მგონი არასდროს არ დაგვაუწყდება ისეთი რაღაც გააკეთა. მადლობა. ძალიან ხოთ ეს ნომერი სახში არ გაიმეოროთ. იმიტომ რომ ურთულესი ნომერია. მოდი კაკო, ახლი. კაკო მიდი. ცოტ დები საქართველოდან. მიდი. მიდი კაკო. აი სახი მოდან ამერი ხალხო. ესი არის ჩემი. მოდიო კაკო, მოდიო. მიდი. ხანი ადლობა მარტივია მე თუ ამწევ. ვაუ, ტაკო. როგორ აქცია? როგორ გინდა? რაიმე დიდი ხალხი.
მოვა, იცი რომ მე ამწევე ბიჭო ვიცი. Can you lift me? No. გიგი ძანძი მე ხარ მე მქონე. მიზან გასახულია გეხვეწები ჩა ა გიგი იქნება პირიქით სამყრდენი ძალა გიგი სამყრდენი ხარ თუ ალტა ძიძვა გინდა გიგი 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 მე დაგონა მე ამწევდა მე დამაჩნა You have 5 years.